საკითხი ნამდვილად საგანგაშოა. Შეიძლება ითქვას, აი დღეს უკვე ჩვენ გვექნება საუბარი თუ რა პრობლემებს იწვევს ეს ყველაფერი ჩვენი მცირე მოსახლეობიანი ქვეყნის დემოგრაფიაზე, თუ რა პრობლემებს იწვევს ადამიანების ჯანმრთელობაზე და როგორ არის პირდაპირ კავშირში ამ ყველაფერთან. Ეს არ არის ლიტონი სიტყვები, ეს დამტკიცებულია, ამაზე უამრავი უცხოური სტატიები იწერება და ეს პრობლემა დგას არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვარგარეთაც. Უბრალოდ საქართველოში ეს ყველაფერი კეთდება, ეს დაშხამვა, ეს პესტიციდებით მოწამვლა პროდუქტების გაცილებით უფრო უკონტროლოდ და ზედოზირებით, ვიდრე საზღვარგარეთ. აი ეს არის განსხვავება. Ეხლა მე მინდა ერთი რამე აღვნიშნო. Forbes მას სხვადასხვაშორის სულ ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა ესეთი სტატია. Შენ აღარ ხარ ის, რაც იყო მამაშენი. აი ესეთი სათაური აქვს სტატიას. You are not the man was your father. ეს შინაარსი თვითონ ამ სტატიის. Არის იმაზე, რომ შემცირებულია კატასტროფულად ტესტოსტერონის რაოდენობა მამაკაცებში. Და ეს კვლევა ჩატარდა დაახლოებით 1970 წლიდან დღემდე, სადღაც 50 წლის პერიოდში და 50 წლის პერიოდში შემცირებული არის 50%-ით. ეხლა ეს რას ნიშნავს? ყოველწლიურად გარკვეული პროცენტული რაოდენობით მცირდებოდა, თავიდან უფრო ნაკლებად და ბოლოს უფრო მეტად. Ანუ თუ პირველ წელს შემცირდა 0 რაღაცა პროცენტით, ბოლო წელში უკვე 1%-ზე მეტად არის შემცირებული და ანუ მთლიანობაში შემცირებული არის 50 წელიწადში 50%. ეს იწვევს უამრავ პრობლემებს. დღეს უკვე ყოველ მეოთხე ახალშექმნილ ოჯახს აქვს გამრავლების პრობლემა და საჭიროებენ ექიმის კონსულტაციას, სადაც ხშირ შემთხვევაში გამოსავალიც არ არის ხოლმე. Და მიმართავენ სხვა სხვა მეთოდებს. აი ეს ყველაფერი პირდაპირ კავშირშია, მე უკვე აღარ საუბრობ ონკოლოგიურ დაავადებებზე, თუ როგორ არის ქრონიკული დაავადებები გამრავლებული ქვეყანაში, როგორ აფთიაქების ბიზნესი როგორ ყავის და სამედიცინო ბიზნესი პრაქტიკულად ეს ბიზნესად ქცეული არის უკვე და ერთ-ერთი უმდიდრესი ხალხია, ვინც ამ ბიზნესშია ჩართული. Და როგორ ყავის ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი გამოწვეული არის აი ამ დაშხამვით, პროდუქციის პესტიციდებით დაშხამვით, არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოში შემოსული ჩვენ იმპორტდამოკიდებული ქვეყანა ვართ და 90% შემოდის, ისიც დაშხამულია, იქიდან კარგი არავის არაფერი არ შემოაქვს, შემოდის დაშხამული პროდუქცია და ეს ყველაფერი პირდაპირ კავშირში არის ადამიანის ჯანმრთელობასთან, ურტყავს ადამიანის ჯანმრთელობას და მე მინდა ახლა საზოგადოებას გავაჟღერო ესეთი რამ, რომ სულ რაღაც 30 წელიწადში ჩვენ პრაქტიკულად ჩვენ ახალგაზრდებს გამრავლების ძალიან დიდი პრობლემები შეექმნებათ, იმიტომ რომ დღეს თუ ყოველ მეოთხე ოჯახს აქვს ეს პრობლემა, მე შეიძლება იყოს პრაქტიკულად ყველგან. Და ეს ყველაფერი დაკავშირებულია პესტიციდებთან. პესტიციდები, ეს ქიმიური ნივთიერებები, მე ამას ვეძახი ქიმიურ იარაღს. ეს არის ინსექტიციდები, რომელიც მოქმედებს მწერებზე, ეს არის ჰერბიციდები, რომელიც მოქმედებს ბალახებზე, სარეველაზე და ასე შემდეგ, ეს არის ფუნგიციდები, რომელიც მოქმედებს სოკოზე და არის ზოოციდები, რომელიც თბილსისხლიანებზე, თაგვებზე და ესეთ მავნებლებზე მოქმედებს. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ხდება ჩვენ სუფრაზე, ჩვენ ღვინოში და ახლა ჩვენ ღვინოზე ვმუშაობთ და ბატონი თენგიზი და ყავდეს ესეთი ადამიანი ქვეყანაში და არ იყენებდა საერთოდ, მე არ ვიცი რა შეიძლება მას დაერქვას. Და ბოლო-ბოლო ხდება ჩვენს ორგანიზმში და ჩვენ ადამიანები სადღაც 5-6 კილოგრამამდე პესტიციდებს ვიღებთ საკვებიდან. რაც გამოუწორებელ ზიანს აყენებს ჩვენს ორგანიზმს. Ეხლა რა შეეხება ყურძენს, ის ტექნოლოგია, რაც ქონდა ჩვენს მამა-პაპას, ქვევრში დაყენებული, ნატურალურ ქვევრში მოუსანთლავ, ეხლა პარაფინით დამუშავების გარეშე ქვევრში ღვინო და გაუფილტრავი ღვინო. Თან ბიოლოგიურად სუფთად მოყვანილი ვაზი, ყოველგვარი დაშხამვით, ეპეკათი და ამეების გარეშე. ეს არის სამკურნალო ღვინო რეალურად, ჩვენ შეგვიძლია ამას სამკურნალო ღვინოს უწოდოთ და 8000 წლიანი ღვინის ისტორია რომ გვაქვს, ერთი შემთხვევაც არ ყოფილა რომ ვინმე მოწამლული იყოს, ან დაშხამული იყოს ამ ღვინით და პრაქტიკულად ჩვენი წინაპრები იყვნენ ჯანმრთელები. ომობდნენ კიდევაც და რა თქმა უნდა ჩვენ ისტორიიდან გვახსოვს თუ როგორ გამარჯვებებს აღწევდნენ. ეს ყველაფერი არის შედეგი იმ კვების, იმ დაუშხამავი საკვების და ღვინოსი, რასაც ისინი იღებდნენ.
tani rebdens corat. Acela pesticidab zorotsav saubrob da guinoze marto guinos arexeba, es exeba qvela bostreulsats exeba, baghcheulsats exeba, es exeba qvela produkts khils da qvelaperi ishxameba ameti. Raz upro lamazia da kargi shesakhedavi aris es khili da es qvelaperi dashqamulia da pesticidebit aris gajerebuli. Amas aseve emateba is gen inzhinruli ai batulbat engizbas axsena shemotanili produktsia gansakutrebit romelis gansakutrebulat kide tsalke ziansaqenebs adamianis organizms. Da, ეს ყველაფერი კომპლექსურად ანგრევს ადამიანის ჯანმრთელობას, წყობრიდან გამოყავს მისი ორგანოები, ორგანოთა სისტემები, ძალიან დიდ ზიანს აყენებს სხვადასხვა ნერვულ სისტემას და ვიღებთ იმ შედეგს, შედეგიც გვაქვს, ამდენი საავადმყოფო, სავსე პაციენტებით, ოჯახს ვერ ნახავთ და საახლობლოს რო იქ ონკოლოგიური, მძიმე ონკოლოგიური პაციენტი არ იყოს და ამდენი აფთიაქები და წამლები. Რომელიც ალკე კიდე პრო დაშამის რუბლი. რა თქმა უნდა, ეს კიდე ალკე პროს სასაუბრო თემაა და ალკე თემაა.